დაკარგულია გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი მამუკა ჯიბლაძეს ოჯახი მესამე დღეა ეძებს. 52 წლის მათემატიკოსი 11 ივნის შუადღის 2 საათზე მაია მიმინოშვილს უნდა შეხვედროდა, თუმცა ის მიმინოშვილთან სატელეფონო საუბრიდან 10 წუთში გაუჩინარდა. ჯიბლაძე მოსწავლეთა კომპიუტერზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდების ავტორია, მან ცენტრი მაია მიმინოშვილის მოხსნის შემდეგ დატოვა. ბოლოს მამუკა ჯიბლაძე საკუთარმა დედამ სახლიდან გასვლის წინ ნახა, მას შემდეგ მასთან კავშირი ვერ ხერხდება. Matematika ეს არის ერთადერთი რაც შემიძლია შემოგთავაზოთ. ეს სიტყვები გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ თანამშრომელს მამუკა ჯიბლაძეს ეკუთვნის. ოჯახის წევრები ამბობენ, რომ მეცნიერს ყველაზე მეტად მათემატიკა, ყველაზე ნაკლებად კი პოლიტიკა აინტერესებდა. ამას მისი ოთახის კედელიც ადასტურებს. მამუკა ჯიბლაძე სახლიდან ორ შაბათს ყოფილ უფროს მაია მიმინოშვილთან შესახვედრად გავიდა და მას შემდეგ აღარავის უნახავს. სატელეფონო საუბარი მქონდა მამუკასთან და შევთანხმდით, რომ ორ საათზე კავსაძის კუთხეში შევხვდებოდით ერთმანეთს. დაახლოებით 15 წუთი აკლა მამუკა გამოვიდა სახლიდან, დაახლოებით 10 წუთი უნდა მეტი არა ფეხით მამუკას სახლიდან კავსაძის კუთხემდე, ნუ იქ ველოდებოდი, არ მოვიდა. მიმინოშვილის გარდა იმ დღეს მას სახელმწიფო უნივერსიტეტში ახალგაზრდა მათემატიკოსებიც ელოდებოდნენ, თუმცა მეცნიერი არც იქ გამოჩენილა. სამსაათზე უნდა მოსულიყო ორ შაბათს 11 ივლისს და მას ჰქონდა სემინარი ახალგაზრდა მათემატიკოსებთან, ატარებდა ის რეგულარულად ამ სემინარებს და უნდა მოსულიყო, რადგან არმოსულა და სამწუხაროდ ამის შემდეგ უკვე აღარ ჩანს. ძალიან ბევრ უცხ ძალიან მაღალი რანგის კოლეგას მიაჩნდა პატივად, რომ მასთან ერთად საერთო შრომა ქონდა და აქ ძალიან ბევრი ერთობლივი შრომები უცხ კოლეგებთან ერთად. მათემატიკოსის ოჯახი სატელევიზიო ინტერვიუებს თავს არიდებს. პირად საუბრებში მამუკა ჯიბლაძის დედა ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც შვილის ადგილსამყოფელის დადგენა ვერ მოახერხა, დახმარება პოლიციას თხოვა. მის გაუჩინარებულ საძაგო შვილებით მის მამაკაცებმა შეატყობინეს პოლიციას, მიმდინარეობდა უსქილო ინფორმაციის ქცევა მაშინ გამოქონებს. არ გამოდის მიმდინარეობაზე კომენტარს სახელთან დავაკეთებ. კიდევ ერთი დეტალი. 1 ივნისს გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილმა თანამშრომლებმა ერთობლივი პრესკონფერენცია მოაწყვეს. პოლიციის თანამშრომლების მხრიდან ზეწოლასა და დაშინების მცდელობაზე ისაუბრეს და საერთაშორისო ორგანიზაციებს დახმარებას თხოვეს.